მოხდა საზარელი მკვლელობა, რაც დაგმეს ძალიან კარგია, რომ ეს ყველაფერი დაგმეს უმაღლეს დონეზე ამერიკელმა პოლიტიკოსებმა, ტრამპის ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა, პირადად და პრეზიდენტმა ტრამპმა, რა თქმა უნდა, ეს არის შემზარავი დასაგმობი ფაქტი და აქედან ჩანს ის თუ საითკენ მიაქანებენ ეს ეგრეთ წოდებული ლიბერალები, ფსევდოლიბერალები თანამედროვე სამყაროს. ამის გამოხატულება იყო სხვათა შორის ის აქციაც, რომელიც გამართეს სახლე დაკარგულმა ლიბერალმა აქტივისტებმა ჩვენი შტაბის წინ, ხო? ანუ აბსოლუტურად სახლე დაკარგული ადამიანები, ქალი ქალს არ გავდა, კაცი კაცს არ გავდა, ხო? ტრაგიკულია ეს მდგომარეობა. მედიაში გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გამოეხმაურენ ნაცი აქტივისტები, პოლიტიკოსები მათ შორის, ეგრეთ წოდებული თუ როგორც არის, ამ მკვლელობას, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. კაცი პირდაპირ სიცილით შეხვდა, არც მეტი, არც ნაკლები, ამერიკელი აქტივისტის მკვლელობას. სამარცხვინოა ეს ყველაფერი. აქედან ჩანს ერთი მარტივი რამ. ნაცი არის მკვლელი და ნაცი არის ბნელი.